გრძელი დღესასწაული ქართულ ისტორიაში ახალი წლები დასრულდა და დაუპატიჟებელი სტუმარი ისევ დაგებრუნდათ. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ თუ ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო ამ წლის პირველი გადაცემის მასპინძელი და ფიქრობ ძალიან საინტერესო ადამიანი შევარჩიეთ. ეს ადამიანი ძალიან დაკავებულია და როგორც ვიცი, კვირაში მხოლოდ ორ თუ ერთ დღეს ატარებს სახლში. დღეს შაბათია, დილის 12 საათი და იმედი მაქვს, რომ ნანუკა ჟორჟოლიანს არ ზინავს. წავედით. ეს ველოსიპედები, მანქანების კუტერები ყველა სახლთან არ მხვდება, ამიტომ თუ სადმე დავინახავ, ვცდილობ მაქსიმალურად გამოვიყენო ხოლმე რეკვიზიტებს. ესე ალბეთ ნანუკას შვილს ეკუთვნის, დარწმუნებული ვარ რომ მეუღლეს არა და როგორ დადის ნეტასალა არ გაუტეხა ალბეთ ბავშვს. მოკლედ მოვედით ნანუკა ჟორჟოლიანთან. საბამ არ გამიყოს ახეთა ტირილს დაიწყებს ბავშვი. გამარჯობა. სახში ხო არ იქნებოდი შენ მაკია? არა, ფიჟომაში რა ყარი გამიშვა და საბამ არ გამიყოს კარები. შეიძლება ამით ვერ შემავო. როგორ ხარ? რა თქვა რა გაგვიღავ რა ნაშადკას უკან. ჩვენი არ ვიცი. კვირა ესეთი პარტოს და იმის ჩამოსაკიდებელი არავის არ აქვს. ჩამოსაკიდებელია? კაი, მე მაგარი აქ დავკიდებ. შეიძლება შაბათს დღეს არ დააჯიროთ ადამიანებს? ეს შაბათი დღე ყველა ვიფიქრე რომ თელ დღე ვიწებულობ ინში ფილმებს უყურებ შეხებ ჩავ ყველა ვარ ძალიან მეწავალ. არა არა, მე უკვე გამიგვიდა და მე თვითონაც სულ მოწახვალ. საიდან დავიწყოთ ახლა? შენ უნდა იყო ჩემი მასპინძელი. ვიცი რომ ეს სახლი შენ დიდი ხანია ხო? არა, მე მომწვა ზე სადარბაზოში სახლი. და ეს ვისია? ეს არის მიშკასი, ჩემი ძმის, იმის ხო აქვე ხარო. მიშკა და დედაჩემი ცხოვრობენ, ანუ დედაჩემი არის და მამაჩემი მაინც ქართული წარმოედგინეთ. ანუ ორი სართული ზევით თვითონ აქ და ბიჭს ორი სართულის ქვევით მაინც ხო იცი როგორ არა? რძალი როგორ აკეთებს საჭმას, მაგრამ ჩავუვარდა კოზინაცარში. და მე გადმოვედი აქ, მეტყვი ჩემი სახლი პატარა. ძემ გვერდზე. ის არის მარიამის სახლი, რომელიც მამაჩემმა მარიამს აჩუბა. თბილისში ადრეს უჭოვნები დადიოდა და ეხაც არის რომ ირაკლის რაღაცა დიდრულ სახლებში ცხოვრობს ნანუკა. ირაკლის მოშკარო პირიქით ირაკლი ცხოვრობს. ხო, ირაკლი ცხოვრობს ჩემთან. ირაკლის სახლში არც ერთი დღე არ მიცხოვრია. იმარტივ მიზეზის გამო რომ ირაკლი ყველაფერი რაც ქონდა დაუტოვა თავის შვილებს. მოკეთ შემოდენით მოვიდა ჩემთან. ჭორები როგორ ხან და როგორ ხშირ შემთხვევაში არ არის მართალი. და აქ ცხოვრობ საბარაც გაჩნდა ერთი წლის რაც გახდა მას შემდეგ და ახლა პრინციპში უკვე ვატყობ რა ჩემი ძალი ცოტა მეროჟებაზევით რო ავდივარ და ნუ სამართლიანად შეიძლება ჩვენი ერთხელ მოგთხოვო სახლის გასა. იცი რა, ძალიან კარგი გოგოა. წყნარი მე არ მგავს კიდევ კარგი, თორე ჩემნაირი რო ყოფილიყო ვიქნებოდი ამდენი ხარი გასახლებული. მისი მოწყობილია ეს სახლი. ზურიკომ თავის რემონტი რო დაიწყო ანუ მამაჩემმა. პარალელურად აკეთებდა მიშკას სახლსაც, ანუ იქ რო შეხვალთ ეს იატაკი, ეს ქვა გეცნობათ. ეს გავაკეთე მე რომ გავლესა და სპილოები დავახატეთ. ცნობ აქ სპილოები როა. სპილოები ეხლა დავინახე შემდეგ ხეს. კიდე ხე. იტალები, ჭაღები, ავეჯი, ეს ჩვენია და მე ახლა გახსნით სურათები, ყველაფერი ჩემი, ანუ თეთრი კარკასი ქონდა ზურიკოს გაკეთებული. და ამ დროს ჩვენ შემოვედით სამზარეულო ჩემი გემოვნებით არის გაკეთებული, რომელიც ხოთეშერის დამზადებული. ხოთეშერის ნანუკა შოუს სტუდიას გავშენი სახლი. ეს არის დამზადებული თბილისში და არავინ არ თქვას რომ
არძლებს, იმიტომ რომ 5 წელი უკვე მაქვს. Მე ცოტა ბრიტანულ სტილში მინდა და ყოფილიყო შუშებით და ამიტომ ეს გავაკეთებინა და გაჩემი სახლი სამზარეულოში. А ещё я так, მაგრამ აი მაგალითად თუ მეგობრები ჩემები აქ არიან, აქ ჩდება გვიყვარს. ჩვევა მაქვს ესეთი ჩამომა ყველა ქვეყნა სადაც ყოფილვარ, გავიგოთ სად ყოფილვარ ნანუკა. ეს არის რა იცი, აქ რო გადმოვედი იმის მერე სად ყოფილვარ. ტენერიფე აქ ერთად ვიყავ. მეც მაქვს ესეთი. კანარის კუნძულები. ეს ამსტერდამი ხო არ არის? კი. დუბაი. მექსიკაშიც ვიყავი? მექსიკაში ვიყავი გადაღებაზე. რა ხდება მაცივარში შეიძლება? კი ბატონო, შეიძლება შეიძლება სულ არაფერი არ ხდება. არის ის საჭმელი, რასაც მე ვჭამ, კატლეტი. ეს მოსაბასია. და არის საბა საჭმელი. საბასი და შენ საბა. იმიტომ რომ ამ ოჯახში კაცი არ არის ტრადიციული. ეს ჩემია, ბრინჯის დიეტაზე. თქო როგორ ეტყობა უკაცო მაცივარი. ეს არის მაცივარი, სადაც არ ცხოვრობს კაცი. ხალადეცი, ხალადეცი. საჭმელს არ აკეთებ ნანუკაში. კი, ბავშვებს უკეთებენ საჭმელს და შენ. მე არ ვერ გეტყვი რომ ვერ გავაკეთებ რომ დამჭირდეს. მოგატყუებ. ბოლოს რა მოამზადე? არ მჯერა არც ერთი ქალის რომელიც ამბობს რომ თურმე კვერცხსაც ვერ წვალენ. მგონია რომ როლი აქვს ესეთი. მგონია რომ იცი სადრე ერთ გადაცემას უყურე და ამბობდა რომ რაღაცა ბადრიჯანს აკეთებ და რომელიც მის ქმარს უყვარს. არა, დიეტაზე იქნება ვაჭრო და ცუნ. ხა ჭამურსაც ხავს ალბათ. ჩემ ეზით არ იცის. გამონდინარე იქიდან რომ ის არის, შვილები ყავს, ოჯახი აქვს. და რა, უნდა იცოდეს, კვერცხი შეწვა უნდა იცოდეს. ღომი, იმიტომ რომ მეგრელია მეგონი. წეს თუ რა იცოდეს გაკეთებად. ფიქრობ რომ კარგი ადამიანია და ესეთი რაღაცა როგორც ქართულ დიასახლის აუცილებლად ეცდინება. ბოლოს რა გააკეთე? სახალხოს უფრო მე გავაკეთე. კი. ამიტომ რომ ჩამოაქვს ქართული ინგრედიენტები, თავისი ყველით და ყველაფრით. სახალხოს უფრო მე გავაკეთე, ღომი გავაკეთე Skype-ით, ნიკა წულუკიძე მასწავლიდა როგორ უნდა მომეზილა. დედაჩემს საცივი გამაკეთებინა Skype-ით. არ არის ესე. ანუ მეტენი შეროაქედან მიდიხარ იმით რა ქართული პროდუქტებით. კი და მის შადი საუკეთესო საჩუქარია თუ ჩაიტანს ყველს. ეს არის ბრინჯი ისევ ჩემი. რა ხდება ამ დიეტაზე? პერიოდულად ვაკეთებ. ეს საბასია. ეს ბორში საბას. კი. ან ჩემი საჭმელია სახლში, საბას საჭმელია, მეტრო მარიამი გავარდნით არის და გადარბენით არის და ეს იყובה როგორც თინეიჯერი. ესე რომ თქვა და კაცი არ არის ოჯახში და ახლა ვის გაუკეთოთ ჩახოხფილი და სოუსი. რამდენი დიეტა არ გაბოროტებს 500-ზე არ გაყენებს? იცი რა მჭერს? მე კი. ახლა ვარ 500-ზე, თქვენ კიდე გადაგარჩინათ მაყურებელი რო ყავთ აქტორე. იმიტომ რომ 4 დღეა ვჭამ, პირი არ გამიჩერები, იმიტომ რომ მოვიჭელი და გამივარდა თავში. და ძალიან საბა მოდი როგორ ახარ? აი საბასაც უცნაობი კიდე მასერა და დედას ხლებსები. აი საბა ახალი უჯრა აღმოაჩინა. გვისმენდა. აჰა, დიეტური, სუდიეტურიო და აქაც ყოფილა საბა შოკოლადი. გამაკეთე შოკოლადები შეიძლება ერთი ჭამა საბა. აი ნაკეთილი ხარ, ერთი შოკოლადი მაშინ მე. ალაფერი წესრიგში. მე ძირითადად უარს იმიტომ მეუბნებიან, რომ ეშინეთ არ გამოვაყო ხოლმე რაღაცა. არა, ამ სახს არავინ არ რევს. ექსუნელები, აქ ფაბები. ყოველ შემთხვევაში ინგრედიენტები ძალიან ბევრი გაქვს, რომ გემრიელი საჭმელი მოამზადო. მოგვიმზადებ რამეს? საჭმელს? არა, მე შევჭამ დამანებეთ ახლა თავი. არ არის ამ საჭმელში საჭმელი, მოცად ვჭამ. ჩემი კონტეინერების ამზახურჯო საჭმელი წავიყვანო. მიჩით პოპკორნ ბები. საბა შემთხვევაში კი განსაკუთრებით ბაკურიანში როცა მიდის სულ. და გაქვს პოპკორნში. ნანუკა შეუსწაყვანის დროს იმედი არ გიდეს ხოლმე თბილად რომ იყოს ამ თარში. მე არ იყენებ. ეს კარგი იდეა შეუსწის ყველამ რომ ილაპარაკოს.
შეიყიდულობ ეს. ჭურჭელი რომელიც გადმოვედი და გვიყიდე აღარ შეგვემატებია არაფერი თურ საიდანღაც არ ჩამოგობ. ესენი არის ძველი ტაფელები. ხო. ესე სადმე იყიდე? არიჩოდი კი, არიჩოდი სად გამოიყენებინა, მქონდა ძალიან დიდი ხანფადრა და აქ გავაკეთე და ვაგროვებ და ასე შემდეგ. მაინტერესებს სტუმრების თან ერთად ძირითადად სადატარებ ხოლმე დროს შენ სამზარეულოში. გაჩნია თუ მოდია სტუმრები ჩასაჯდომად, აი აქ. This kind of breeze is magical. Smells like a dolphin, fresh like a turtle. His attitude is mystical. ეს იცი რა ტოტებს აქ ძაღლი აფსავს. არ ვიცი რა გონია, ბუჩკი გონია. ახალი დაფსმულია? ა საზიზღარო შენ არა. რა გონია არ ვიცი, ნაძვისხა მაგიტო ავიღეთ ხო იცი? რატო გონია რა? დაბალ რაღაცებზე პრობლემა გვაქვს რა, ავეჯზე დაბალ ავეჯზე და ასე დავყვებით. ხშირ შემთხვევაში აივანზე პლანს მალავენ ხოლმე არა? ოქროულობა თავის ფოტოა მას. ქოლგას. ძაღლის საჭმელებს. რავი, ძველი ფასაცმელები. პატარა არსება, რომელიც ნანუკას დაბმული ყავდა, წყდეული აივანზე. მარაოსთვის მე ძაღლების უფლებებს არ ვიმამშვები. ვლახა. Ну а сейчас ещё вот что-то скрыли. Гижевит у нас шемовардна, да, вот сейчас это расизамс, именно, а когда гагабинет, да, что-то мы динахот расизам да, акро копилико. Суэсе, а то мне рецнадеба. Шу, мато патронис моторзея. Пойме моди. ირაკლიმ გაჩუხა ხო ეს? კი, ირაკლიმ და საბასხალა ზუსტად საოცრად მოუშვენარია, არ არსებულა, ვერ უძლებს ვერავინ. ყველას ტვის უბურყავს და განსაკუთრებით როსტოს ეშინია. როსტოს ეშინია ძაღლის. ძაღლი რომელიცაც როსტოს ეშინია. და მეუბნება ხომ რა, აუ დააბი რა, აი ამ ძაღლს. ძაღლი კატას გონდა როსტომის დაბმას იტყოს. ეს არის უძველეს ძველესი ბებოს ავეჩი. აქ არის იცი რა ჭურჭელი? დედამ რო თავის დროზე მზითში გამატანა. კარგი, ნანუკას მზითვები. ხოდა მოიცერწამთ ახლა როგორ გავაკეთე. ეს არის მარტო შენი მზითვები? ხო. მზითვი არ ვარ თავიდან ბოლომდე. აქ ცოტა ახლებია შერეული. აი ეს ჭურჭელი ძველია, აი ეს ჭურჭელიც არის ძველი, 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 ძველი მარიამი სანამ დაიბადებოდა იმ იქამდე ჭურჭელი. ეს ჩემი არ არის, რა თქმა უნდა. საჩუქარია და სუვენირი. აი ეს სუვენირი. რომაზია ნანუკა. ამაკარი მაკრატელია. გულ გამეტეხეთ ხში. ამაკარი მაკრატელია. ის მარიამი ახალ დაბადებული. მარიამის ფოტო. მე მგონი ხა ვიღაც ისეთი ბავშვი იყო, სუვენირი მეგონა ეს ხოლმე. You got me thinking about the things that I do for you. Thinking about the things that I do for you. ეს ჩემი მეუღლის ნივთია, რომელიც საბამ უკვე ზოგს ფეხი მოტეხა, ზოგს თავი და ზოგს ხელი. თამაშობდი ჩემ და ირაკლი? არა, არასოდეს არ გვითამაშია შემე და ირაკლის, იმიტომ რომ არ ვიცი, არ ქონდა შესაბამი სიდრო, მაგრამ საბარო თამაშობს უკვე ეთყობაში ხედა. მოიკოჭლებს ხელები მამ. აქ არავინ არ ჩდება არასოდეს, იმიტომ რომ აკირავდები და გირჩევთ რომ არ დაჭდეთ, მოუხერხებელია. გამაფრთხილე. შენ და ირაკლი ეს ერთმანეთს რო გაიცანით, მაშინ არის დაახლოებით. Ну, ალბათ ერთ წელიწადში. პატარა ხარ, თვით ნანუკა. დამხელა ხარ აქ რამდენი წლის ხარ? უფ, რა გინდა ახლა? რამდენი ხარ აქ? რით ხარ? 25-ში გამოაკელი 10 წელი ვარ. ეხა რამდენი წვარ და მიხსები და 25-ის იყავი, ირაკლი რო გაიცანი? აა 25-ის ვიყავ, მეტყვი ხა მე 10 წელი გვაქვს.
ეს არის რომელიც ვიყიდე დიდი გულმოდგინებით და რუდუნებით, მაგრამ გამოვიყენე და ახლობით იმდენივეჯერ რამდენჯერაც. თქვენ არ ამფლათ, მაგრამ ასე შემდეგ. არ მანიჭებს სიამოვნებას ეს ყოველფერი. შენ იმდენი ენერგია გაქვს რომ გონია. მაგრამ ალბათ ეს ენერგია იხარჯება. შეიძლება არასწორად და შეიძლება ჯობია რომ აქ დაიხარჯოს, მაგრამ იხარჯება. მე ბოქსზე ვერ დავდივარ, იმიტომ რომ ეს ენერგია რომელიც მაქვს სულ ბოქსზე რომ დავხარჯო ან კრივზე, ძალიან მოტაშია ხო ხო ყველა გოგოტაც. ამბობენ რომ არის კარგი. ილება პირველში კერდი გოგოება რომ იცოდეთ. კი, კერდი პატარა. პატარავდება თუ და რა. მაგრამ სამაგერს მკვრივდება. ხო და რა თქინდა ხა პატარა და მკვრივი ვიყე. დიდი და მოფლაშული ჯობია. არა, მოფლაშული არ ჯობია. ქონდა გეყურებინა დღეს ფილმი. არა, ფილმებს ლოგინიდან არ უთქებოდი და კომპიუტერში უყურებდი, მაგრამ ვინ მაცალა? ალკოჰოლს თუ სამყოლმე აქ. იცი რა არის, თუ დიეტაზე არ ვარ მიყვარს. მეგობრებთან ერთად ჩაჯდომა და მოწრობა. ძარხებს უყურებ ყველაზე ხშირად. ან ფილმებს, ან რუსთავიორს. მეტი არის. კონკურენტ არხებს რატო არ უყურებ? კონკრეტული გადაცემა თუ მაინტერესებს, შეიძლება ვუყურო. რატო წავიდე შენი პროდიუსერი გია ჯაჯანიძესთან? გია ჯაჯანიძესთან რატო წავიდე, ჩემს პროდიუსერს კითხეთ, მაგრამ მე ძალიან მიყვარს მაიკო და ალბათ კიდე რატო წავიდე, კიდე არ არის საიდუმლო, მეტი ანას გაურება ბევრი. შენ წახვიდოდი? სხვა არხზე წავიდოდი თორე არ წავიდოდი, იმიტომ რომ ტელეკომპანია რუსთავიორ შეოდესაც ხვდები, მგონია რომ არ არის სწორი გადაწყვეტილება სხვა არხზე, ახლა იგივე რომ Mercedes-თან Opel-ზე გადაჭდე რა. მიშჩონია Mercedes-ს თუ არა. და კარგი შედარება იყო. ეს ბუხარია ნანუკა. ხო, მაგრამ არ არის გამოყენება, დიგანახოთ? კი, რა ვიცნაური ფორმა, რა თითქოს თან ბუხრობს, თან არ ბუხრობს. არ ბუხრობს, იცი რატო? კარგი გამწვა, ანუ კარგად არ აქვს ჰაერი და მე შემოდის კვამლი. ხო, გვიცია დანთებად. ანუ კამით შენალაგებ ხოლმე, ეს დეკორატიულია თუ მართლა შეიძლება ამით? ანუ ძაღლის მოსაქმებული. ბუხრის. სად ძინავს ნანუკა ჟორჟოლიანს? მე ძალიან მაინტერესებს. საძინებელი? რამდენი ხანია ნანუკაც მარტო გწინავს? ანგრილოგინზე. ორი წელია. მაგრამ მარტო არ მძინავს. ხატო საბა. ხან ჩემი შვილია. ხან ჩემი мама. ხანდახან ჩმისი мама ხო? ხანდახა შენი мама არის? ხა და მოკლედ ხახა და ეს რა ქვია და მეგობრები. მამაც აქ აღარ ძინავს, დედა ძინავს მამაც. ეს რაღაც რაღაც რაღაცა თქვა. ხო, ნოსტალგიური ამბავი აქვს მას მუდმივად. აბაზანა, სადაც ნანუკა ჟორჟოლიანი ყოველ დღე არ ძალიან ბევრ დროს უთმობ თავის მოვლას აბაზანაში. საჭირო ზემოც არა. სახლიდან გასვლამდე მჭირდება 1 საათი. რამდენად ხშირად იღებ ხოლმე აბაზანას ესე ჩაწოლი? არა, ვერ არ ვიღებ და არ გიჟდები. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ სულ გავრდივარ, როცა აქ ვარ, თუმცა თუ სადმე სასტუმროში ვარ, ამ სიამოვნებას შემთხვევას ვანიჭებდა. ამ სახლში როდესაც ვარ, სულ გავრდივარ, სულ სადღაც მე ჩქარება, სულ სადღაც მელოდებიან. ნანუკას ექნება რამე ძალიან ისეთი ღუღულა, ვარდისფერი რაღაც თეთრი კობლები. ექნება ხალათი ალბათ თეთრი ფერის. ყვავილებიანი. ხალათი ატლასის. წითელი. თეთრი ალბათ, ესეთი ჩუსტების შესაფერი. იასამნისფერი. სახალის უკუყვირალო ფერის ფუმფულა ხალათი. შენი ხალათი შეიძლება ვნახო? კი. ეს ორივე შენია თუ ირაკლისია ერთი? ეს ირაკლისია. შენც ნანუკა ჟორჟოლიანის ხალათი. კარგი. შენი კვილის ჯაგრისი, ერთი კვილის ჯაგრისი. ორი. ორი. არა, რატომ მეგობრებს ვისი ორი შენია? სხვადასხვა დანიშნულება. რა და შვებას. ის კვილის ჯაგრისი უფრო არის, მაგრამ ანუ გასაგებია მივხვდით. აი, ცოტა უფრო მეტრას ვატარებ.
რომელიც კუთხეა? რამდენი სუნამოებია? ჩუქნიან თუ ყიდულობ ძირითადად? თუ ჩუქნის, ჩუქნის იგავლი. მარტო? და დაბადების დღეს, აი ეს სუნამოარი. თუ იმას უნდა საჩუქარი გამიკეთოს, ვერ შეულობ. აღარ სად აღარ იყიდება და იქნებ მაჩუქოთ. ეს არის ასეთ სრომელება მე ეს რომანზე. ხო, ეს ქართული მოდა ჰერმესი უკვე. არა, ეს კონკრეტული მიყვარს მე. ჩამბერს. ეს კონკრეტული მიყვარს, ისევე როგორც აი ეს ძალიან მაგარია. არაბული დუხები, ალბათ ბევრში ამჩნევით აქ, ძირითადად არაბული დუხებია, რომელსაც ყველაზე ხშირად ვისხამი. აქ არ გაქვს ოქროები? კი, მაქვს. გაქვს ბევრი ოქრო, გაქვს? ბევრი არა, მე ისეთი სპეციფიური რაღაცები მიყვარს. აი მაგალითად ესეც. ეს ირაკლი მგაჩუქა რომელია? არა, არც ერთი. აი ეს მეჩუქა ირაკლი. ესეც. ნუ არის 5 ოქროს ბეჭედი ქონია ნანუკა ჟორჟოლიანს. ეს თვალი მასაც ერთი თვალი და ეს არის ისეთ. ეს ერთი ბრილიანტის თვალი დაკარგა. კი. ამით დაგნიშნა? ხო. არ დაუნიშნე ვარ საერთოდ, იცი? რატო? ისე. ეს ირაკლის ნაჩუქარი პირველი ბეჭედი. გული. ვასიპოვია. რა ვიცი, ზოგი ვინ არის, ზოგი ვინ არის, ზოგი ვინ მაგრამ ეს არის ესპანეთში ვიყიდეთ რაღაცა იქაური ძალიან ესეთი. მაგრამ ნუ იქაური დიზაინერი და ძალიან ძვირია ნანუკა. ეს ეჩენდემია, მაგრამ მეკეთა ნიჭერში ორიში და ძალიან მაგშველი. ეს არის ნაგრინი, ებრაელი, ძალიან მაგარია. გიყვარს ეს თავის მოვლის პროცედურები, ეს რიტუალები? აა უფრო დაძიხარ მასაჟებს. კი, მასაჟი ძალიან მიყვარს და ვფიქრობ, რომ საუკეთესო საშუალებაა ჩემი წონის კლებისთვის, მართლა მშველის მე. ბოტოქსი თუ სახის კრემი? ბოტოქსი ვიყენე, მაგალითად სიტყვაზე, მაგრამ იშვიათად წელიწადში ერთხელ, იმიტომ რომ მე იმდენად მიმიკური ვარ, რომ ძალიან მეტყობა. და ამიტომ წელიწადში ერთხელ ვიკეთებ აი ამ ნაწილში ბოტოქსი. ტუჩზე არაფერი არ მაქვს გაკეთებული და გავიკეთებ თუ დამჭირდება ყველაფერს. იმიტომ რომ გონია რომ როგორც კბილს იკეთებს ქალი, როგორც თმას ივარცხნის, თუ აქვს საშუალება ასე ყველაფერი უნდა გაიკეთოს და რატო გონიათ საქართველოში ცუდ ტონად. ეს მართლობები. ბუნებრივი სილამაზე ეტყობა. ხო, ნუ მას ბუნებრივი სილამაზე თმას მაშინ უვიღებთ ახლა და ვიარეთ თმის ქალებმა. ეპილაციაც არ უნდა გავიკეთოთ. ნუ ამიტომ არ რაც ღმერთმა მოგცა, საბა ის არის, როგორ გვისმეს. და დაიტოვოდ, რა ვიცი, და როგორ თმა თუ ექნება, არ გაბედო რომ შეიყვაროთ, რა გავკეთდები. ტიმიანი გოგოები მოგწონს? თმა რო აქვთ ბევრი? არა. ხო, სამ თავზერა დიდი თმა შეყოლებს აქვს. შეყოლებული წყალი. შეყოლებული აქვს, მოსაც თუ საჩუქრები ჩამოყავს ხაცონის შეყარო. მართლაც რა ჩამოუტანე ბოლოს? თავზე რო გოგები იკეთება ხო დედოფლები? თურმე დედოფლის მოპარეს თუ წაართვეს თუ გაუტყდა თუ რაღაცა ბახში და ბეძებს ძალიან ბევრი. როგორი ჯენტლმენი ეს და მოსაბა რა კარგია. ანდრიამ გაუტყა ხა თავი. ვიცი გოგო უყვარს? ვიცი რა, მისი პირველი სიყვარული ბახში სალომე გუნიაშვილის ნიტაა. და ახლა არ ვიცი ეს ბავშვი ვინ არის. აი სახალი. ეს ახალი ბავშვია, მაგრამ ნიტაცაც პერიოდულად ვეხმიანებთ, ხო? ნიტაზე გიშდება. ბახში ბაღიდან არ გადადიოდა ნიტას და. Well I feel just like a child. Yeah, I feel just like a child. ეს არის საბას ოთახი. საბას სამფლობელო. კი, სადაც საბას ზის და თავის მეგობრები რომ მოდიან, აქ არის და არ გვაწყობთ თავის ხმაურით, ეს არის საბას. გიყვარს სახში ყოფნა? კი, ყველაზე ძალიან სახში ყოფნა გიყვარს თუ გარეთ? და ხა ზუკას დავდიო არ. ზუკა ჩემი ძმისშვილი, რომელიც ორი სართულის ზემოთ ცხოვრობს. და რა საკეთებ ხოლმე ეს თამაშობ? თამაშობ. და ხა მაინკრაფტი გვაქვს? აუ შენც მაინკრაფტს თამაშობ? ოდი თამაშობ თანაღატა ერთხო. ტელევიზორს არ უყურებ სახში? და ხა ბაბუ ედიცი წაგვიყვარს. და ცხოვრება მომიყო. მეტი ხანდახე? კიდე ხანდახე საათ? მეტი აღარ ახლოს. ხანდახე თვითმფრინავითაც მიდი საბა. თვითმფრინავით მამასთან მიდიხარ ხოლმე? ა?
და მამა სადაყო ხარ მე? კაფეში დავხარ. კაფეში? მეთვისთვის საინტერესოა. ნამდვილ კაფეში დაყავ ხარ? მარტო ხარ ხოლმე შენ და მამა? საბა ეს რა არის? ეს მე პირველად ვნახე. ენ გაჩერა ნანუკა მე ხა კაფეში და გადავიდე სხვა თემაზე. აა რა. ეს რა არის? ახალია დაფა? შენ დახატე ეს ადამიანები? ხო, მაგრამ ვინ არიან? ვინ არიან ესენი? ეს ვინ არიან და? ჰა? აიგეთი. სახეები არიან. შენი დები და ძმები არიან? ხო. ხო? რამდენი ვარ ნახეთ? თელი სოფელი ჩვენ ვართ. შენ რომელი სათამაშო იყოს ყველაზე მეტად და? რომელიც უჭირავს ხელში? აი ფათი. როგორც ყველა ბავშვს. ხელი ხავია თავაზე, მხავაცა და დინაზე. ილაცაც. ეს არის სადაც საბას ძინავს. საბას სასტუმრო ოთახი იყო. ხო, ძინავს. იქ არის სადაც ესე ბავშვები შედიან ხოლმე? And out of my toes, my little blue baby grows, and that's another fact. აქ კენინა იყო ამ მონაკვეთში. რამდენად შეაფასებდი შენ გარდერობს ამ ფლიან? არ მგონია რომ ძალიან ძვირად ღრებული იყოს. იმიტომ რომ მე ვიცი რომ შენ ბრენდები დიდად არ გიყვარს. არა. ესეც არა. და მინა დავარცმული ამაში აქ რო იყო. იმიტომ კი არა რომ არ მაქვს მაყურებლის მოტყובה არ მინდა, მაგრამ არ მიყვარს, ანუ არ გადავიხდი ბევრ ფულს რაღაცა იმაში. აი ავეჩიან სახის ნივთებში შეიძლება უფრო მეტი დახარჯო ვიდრე ტანსაცმელში. ნივთებში. ანუ შეიძლება ბიჟუტერია, კარგი ბიჟუტერია მომეწონოს და ანუ მაქვს მე პრო და სუნამოებში შემიძლია ფულის გადახდა. ხოლმე ამდენი ფულიც არ გაქვს? არა, რომ მქონდა სადღაც ხარჯო. ანუ გააქვს მაინც ახლა ამდენი ფული? ნუ შეიძლება რომ ერთი კარგი კოსტიუმი 4 შაბათობით ვიყიდო, მე არ მიყვარს წუწუნი, ჩემი ხელფასი ძალიან მაღალია. სულ რომ ჯიგარი мама და ამყავდეს და სულ რომ არ მეხმარებოდეს, მაგრამ ჯიგარი мама არ ყავდეს. ხო, მაგრამ ჩემი ხელფასი ამას ნამდვილად უზრუნო ყავს. მე არ ვარ დაბალანეს ხაურებადი ჟურნალისტი ნამდვილად, მაგრამ აი ვერ ვიგებ ახლა მარჯილაში რატომ და გადავეხადო? ძალიან ძვირი ვერ ვიგებ. აი არ მის. ახსაცილში გადავიხდი, ჩანთაში გადავიხდი. ეს და სოციალურ ქსელში ისეთი აქტიური ხარ. კითხვასაც რო ასწრებ და ფილმების ყურებას და მუშაობას და მეგობრების ნახვას, როგორ ახერხებ? კიდევ რაღაცებს ვასწრებ. როგორ ახერხებ? ვეუნებ, მაგიტომაც აღარ დავბივარ მე რეინოზე. 15 წუთში ერთხელ რო პოსტდებ, თან ყველა 5000 მეგობარი ყავს, ხო თუ უფრო მეტი ყავს? 50000. 50000 მეგობარი ყავს და გამწერ. ყველა კომენტარს პასუხობ თან არც ერთს არ ტოვებ. ეს ცალკე სამსახურია კიდე ცოკენბერგი ხელფას უნდა გიხდიდეს მე მგონი მაგაში. როდესაც ხარ წამყვანი და როდესაც პლუს სოციალურად აქტიური ტიპი ხარ, ვფიქრობ რომ ბევრი დროც უნდა დაუთმო საზოგადოებას თალაპარაკს და კრიტიკული აზრების მოსმენას და შენიშვნების მიღებასაც. ითვალისწინე. არის რაღაცა ძალიან მაგარი ობიექტური შენიშვნები და ნუ ახლა არის რაღაცები, ახლა მაგალითად მოსმენაც არ ღირს. ნახატები, კოლექციონერი ხარ. ნახატები არის საჩუქრები. It's for the way you look at me.